პანსიონში უშუალოდ გათენდა თქო ერთი დღე და მეგონა რომ კარგი დღე გამიტანდებოდა. ანუ ყოველთვის ლოცულობდი რომ ეს დღე კარგად დამთავრებულიყო. სამფეხზე გაყარებდა. ანუ სკამს გავჭერდი ხელში დიდ სკამს, ანუ ძალიან ის იყო რა ქვია, დამღლელი ხელებზე და ერთი ფეხზე ძალიან ცუდი იყო. ძალიან მდგომარეობა იყო. კიდე პაკეტზე უკვე და ამ ამლებს მოგაყვანდა, რომ დამღლელი იყო და იცოდა რომ როგორ გქონდა. თუ ხმამაღლა ვიტირებდით, კი უფრო დაგმატებდნენ. იყო მასეთი შემთხვევაც. მე მქონია უშუალოდ ფიქრები, რომ გადავხდო თქვა მეუთხე საერთოდან. მაგრამ მე მოსულ არ გონს და ვფიქრობ, რომ რის გამო და არ ვის გამო ვის ეს თქო რა. დასჯის ამ გამაოგნებელ მეთოდებს ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონის ბინადრები წლების განმავლობაში საკუთარ თავზე ცდიდნენ. ნანა 8 წლის იყო, როცა პანსიონში დატოვეს. მან აქ ამ ადგილას დაძმებთან ერთად იცხოვრა. ჩვენთვის იქ ცხოვრება ძნელი იყო, იმიტომ რომ ყველა ამუსტერს ჰქონდა სხვადასხვა დასჯის მეთოდები. მაგალითად, იყო საკვების გამოტოვება, მუხლებსაც ქვაჩოქებდნენ. 19 წლამდე ფსიქოლოგიური და ფიზიკური ტერორის მსხვერპლი იყო. ყოველ დღე უყურებდა, როგორ სემდნენ აღმზრდელები არასრულ წლოვნებს, როგორ აშიმშილებდნენ, აბულინგებდნენ, სკამებზე აბამდნენ და საკვების გარეშე ტოვებდნენ. რამდენი ხანი გრძელდებოდა შენში ძალადობა? რა ვიცი, რამდენი ხანი მასწავლებლებს მომდებოდა. ყველა ბავშვს თავისი უმძიმესი ისტორია აქვს. ღირსების შემლახავი და დამამცირებელი ამბები ერთმანეთზე უფრო შემსარავია. ბავშვებს მიმართავენ საქონელი ქუჩიდან მოთრეული, დედისგან მიდოვებული. აღმზრდელები ბავშვებს თვალებს რეიტუზებით უკრავდნენ. ბავშვებს ქცევითი სირთულეები იძახის დამამი. ამერული შარშასთვის შიშველი და თუ აღმზრდელი საბანს გადაიხდიდა, ბავშვებს უნდა დაეფარებინათ. თუ ამ დროს ბავშვებს ჩაეძინებოდათ, მათ ცემდნენ. ეს არის ბავშვების ისტორიები ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონიდან, რომელიც სახალხო დამცველმა ერთ დასკვნაში აღწერა. წამება: ამ ერთი სიტყვით შეიძლება აღწერო ის, რა გზასაც ბავშვთა სახლის აღსაზრდელები გადიოდნენ. დაუცველი ბავშვების ხმებმა ამ დახურული დაწესებულებიდან დაგვიანებით, მაგრამ მაინც გამოაღწია. მოზარდების მიმართ ჩადენილი არაადამიანური მოპყრობის ფაქტები მაშინ გამომჟღავნდა, როცა ყველას უკვე ხელი ჰქონდა ჩაქნეული. ამ დღეს თითოეული ბენეფიციარი წლები ელოდა. თვითონ ჩვენ ბავშვები არ ვეუბნებოდეთ იმის გამო, რომ უარეს გვიზამდნენ რა. ძალადობის კვალი იყო მთელ სხეულზე, მათ შორის კისერზე. უშუალოდ ჩვენ კი ვიფარავდით, აღზრდილები ვიფარავდნენ, რომ ან უშუალოდ ვინმე ეს სტუმარი რომ მოსულიყო არ დაენახა ჩვენი დალუჯება და უშუალოდ მეუფეს პირდანს ვარ დაენახა ჩვენი დალუჯება. მაგიტო ვიფარავდნენ, ანუ ბოდრით ან ზოგჯერ ყელიანებსაც შეგვაც მომეხობდა რა და იმით ვიფარავდნენ რა, ჩვენსაზიანებებს. ნანა ერთადერთია საპატრიარქოს პანსიონიდან, ვინც საჯაროდ გამოჩნდა და საუბარი დაიწყო. გოგონა ბავშვთა სახლიდან გვიყვება, რომ დასჯა ხდებოდა ნებისმიერი წვრილმანის გამო, ბავშვური სიცელქის და თუნდაც მასწავლებლის შეპასუხების გამო. დასჯის მკაცრი ფორმებიც იმაზე იყო დამოკიდებული, თუ რა ხასიათზე იყო იმ დღეს ერთი კონკრეტული აღმზრდელი. მაგალითად, ვიცელქებდი, ცოტა მასწავლებლის ენას შეუძლებელობით არ დავიმორჩილებოდი და ანუ მაგიტომ იყო სხვადასხვა დასჯის მეთოდები თორემ ახლა რა უნდა დაგვეშავებინა ჩვენ პატარა ბავშვებს ისეთი რომ ასეთი სისასტიკე გაიკეთებინათ ჩვენთვის. და მხდელმა გადაწყვიტა რომ ჩემი ვერეტუზე დაეფარებინა თვალებზე ის რა ქვია. ანუ ხო. და ისე დავინიშა დაიძინა რა ჩვენთვის. ხოლება ხოლმე. ბუნი კიდე დამცირება ხშირი, ხო? კი, ამზელებისგან იყო უმეტეს შემთხვევაში, იმიტომ რომ ყოველთვის იცოდე რომ თქვენ ქუჩიდან ამყვანილები ხართო, თქვენი მშობლები არ ფიქრობენ თქვენზე, დაგხარეს აქ მოგიყვანეს და მადლობლებიც არა ხართო რა.
ციცალქისთვის დასჭილ გოგონებსა და ბიჭებს ურტყამდნენ და ფიცრებზე აბამდნენ მაშინაც, როცა ტკივილს ვეღარ ითმენდნენ და ტიროდნენ. თუ ხმამაღლა ვიტირებდი, ტკივილს დაგუმატებდნენ. იყო ასეთი შემთხვევაც. ზედმეტ ინტერესს და ცნობის მოყვარეობას მაშინაც კი ვერ ბედავდნენ, როცა ოთახიდან ოთახში ახსაზრდელები ჩურჩული დადიოდნენ. საპატრიარქოს დაქვემდებარებაში მყოფ პანსიონში ყველა მიცოდა, რომ თუ ძალადობაზე ზედმეტ კითხვას დასვამდნენ, ეს მათ დასჯამდე მიიყვანდა. იყო თუ არა სექსუალური ძალადობა? ჩვენი მთავარი რესპონდენტი ამ თემაზე საუბარს იწყებს. თუ იყო, ალბათ არც განგია. ისე გაკეთებული რომ არ გამიგია. ანუ იყო ესეთი მომენტები, რომდესაც ანუ რაღაცა ხდება შეგნით, მაგრამ ყველა მარიცის. სექსუალური დანაშაულის ამბავი, რომელზეც ახლა ჩვენი რესპონდენტი ყვება, სახალხო დამცველის ანგარიშიც მოხდა. ამ საქმეზე გამოძიება დაწყებულია, მაგრამ დამნაშავე გამოვლენილი არაა. სექსუალური ძალადობა იყო მამაკაცის მხრიდანო 15 წლის მოზარდზეა. 15-14 წლის ბავშვი. ანუ მაგ იყო გამიგია. ეს მამაკაცი თანამშრომელი იყო მასალა. იქ მომუშავე იყო, ანუ კაჩიკარიაში მუშაობდა ის კაცი და ანუ ძალიან გასაკვირი იყო იმ ადამიანისგან, იმიტომ რომ ანუ მე იმ ადამიანსაც ვცხოვრობდი და ვხედავდი ხოლმე და ვუყურებდი ველაპარაკებოდი ჩვეულებრივად და რა ვიცი, არ წარმომედგინა რომ ის უშუალოდ ვინმეზე იძალავდა. საპატრიარქოს პანსიონში ბავშვების დამცირების, სექსუალური და ფიზიკური ძალადობის საქმეზე 4 სისხლის სამართლის საქმე აღძრული. ყველაზე ძველი 2012 წლის თარიღდება. ის გამოძიებული ამ დრომდე არაა. შემდეგი სამი საქმე 2019, 2020 და 2021 წელს დაიწყო. მათ შორის სექსუალური ძალადობის საქმე, მაგრამ გამომძიებლების შედეგით საერთოდ არ დაინტერესებულან. 4 სისხლის სამართლის საქმეა. 4 სისხლის სამართლის საქმიდან სამ შემთხვევაში გამოძიება მიმდინარეობს ძალადობის მუხლებით, ერთ შემთხვევაში არის გაუპატიურების კვალიფიკაცია. და უფრო მეტსაც გეტყვით, ერთ-ერთ საქმესთან დაკავშირებით იყო განცხადება ბენეფიციარების მხრიდან, რომ თვითონ გამომძიებელმა ჩაიდინა უკვე დანაშაულებრივი ქმედება, იმიტომ რომ ისიც ითხოვდა მსხვერპლებისგან, რომ შეეცვალათ ჩვენება. მოზარდებთან გასაუბრების და სისხლის სამართლის საქმის მასალების გაცნობის შემდეგ ომბუდსმენმა დაასკვნა, რომ აღზრდის პანსიონისეული ფორმები იყო დამამცირებელი და ღირსების შემლახავი. ზოგი სტრეს, ცემას, ზეწოლას, ნერვიულობას და დამცირებას ვერ უძლებდა. ამიტომ ის უბრალოდ ფსიქიატრიულში გადაყავდათ. იყო მომენტი, როდესაც წაიყვანეს კი ფსიქიატრიაში, იმიტომ რომ ძალიან უკვე მისი მდგომარეობა ცუდად იყო და არ უჯერებდა მოსელებს თვითონ წამასაც არ სვამდა ის ბავშვი და ანუ წაიყვანეს თბილისის ფსიქიატრიაში. წამება და არაადამიანური მოპყრობა, ცელკი ბავშვების დაბმას, ცალფეხზე დგომას, სიმინდის მარცვლებზე ტარებას, რეიტუზების პირში ჩატენვას და თვალების ახვევას ითვალისწინებდა. ბავშვებს აღენიშნება თვით დამაზიანებელი ქცევა, საკუთარი ხელისგულების დაკემსვა ნემსით და ძაფით. სახალხო დამცველი მწვავე დასკვნაში პირდაპირ წერს, რომ დასჯის ამ ფორმებს მოზარდებზე დამანგრეველი გავლენა ჰქონდა. ისინი ცელქობის შემდეგ თვით დასჯას იწყებდნენ და ყვიროდნენ. დამაბი. იყო ისეთ მომენტებიც, რომ ერთხელ ძალიან მომდომებია რაღაცა, ამას ახარ ვიტყვი. სიცხულია. და არ გამიშვალო უბრალოდ ამზელმა იმის გამო, რომ ცოტა შეუძლიკი მეინა და იქნებ საფიფარეშოში, როგორც მე თქვი, აბაშო. ხო. ჩქარა, მოდი. პანსიონში ბავშვებს სამი მომვლელი ყავდა. მათი მოვალეობა მოზარდების გაზრდა, მეცადინეობა, სკოლაში მიყვანა და დაბანა იყო. სანაცვლოდ ბენეფიციარებს აღმზრდელებისთვის დღისით ფეხები უნდა დაემასაჟებინათ, ღამით კი მთელი ღამე გაეთენებინათ და მუხლებზე დაჩოქილები დალოდებოდნენ, რომელ მხარეს გადატრიალდებოდა ძინარე მასწავლებელი. იყო მომენტები, როდესაც უშუალოდ ამხსელები გვეუბნებოდნენ, რომ მასაჟები უნდა გაეკეთებინათ, გაგუკეთებინა ფეხებისთვის და გვიდებდნენ ხოლმე მუხლებზე თავის ფეხებს, რომ მასაჟებს გაგუკეთებინა მისთვის, ხოდა და არ დაგვაძინეს მთელი საღამო. იმის გამო, რომ ძალიან არაფერს მასწავლებელი და ვიცარქეთ. და თუ უშუალოდ მასწავლებელს გადაძვრებოდა საბოლოო, ჩვენ უნდა გადავაფარა მაგისთვის, რომ არ გასშეცინოდა.
ჩვენი მთავარი რესპონდენტი ნანა მეუფე სპირიდონის თავშესაფარში და ძმასთან ერთად დატოვეს. დღეს მისი ძმაც გარეთ უსაფრთხო ადგილას. ამიტომ გოგონა თამამად ყვება, როგორ სჯიდნენ მის დედმამიშვილს. იყო ისეთი მომენტები, მგონი ჩემი ძმისგან იყო ისეთი მომენტები, ან ტურში ხუწევდნენ ხოლმე და ანუ თითზე იმაშობოდნენ, რა ქვია, ნუნებზე აჭერდნენ რა ძალიან, სადაც მტკინეული იყო რა. და იყო ისეთი მომენტებიც, რომ ესა ქვია, ისე უცემიათ ბავშვებს, საერთოდ ტყვისგან სიცხე წასდენია. დასჯის ყველაზე გავრცელებული ფორმა საკვების გარეშე მშიერი ბავშვების დატოვება იყო. ისინი წლების განმავლობაში არასრულფასოვან საკვებს იღებდნენ. მენიუ მწირი იყო, საუზმე და ვახშამი მხოლოდ ჩაი და პური, ძალიან იშვიათად კარაქი. დღის განმავლობაში მხოლოდ ლობიო ან წვნიანი. ხორცი მათ მენიუში პრაქტიკულად არ იყო. ბენეფიციარების უფლება, რომ ყვების ნაწილშიც დაირღვა, სახალხო დამცველის დასკვნას ადასტურებს. ბავშვი საკვები არ მოეწონა და საერთოდ არ უყვარდა. ან დააძალებდნენ და მაინც აჭრებდნენ რა. და ამის გამო სჯიდნენ? კი, სჯიდნენ. იყო რაღაც მომენტები, რომ ზოგისთვის სადაც დაუსმენთ. დაუსმენთ? ანუ რა, ის საჭმელი, რაც არ უყვარდებია. თავზე დაუსმენთ, ასე ამდენი ბავშვისთან დასწრებით. კი, ერთ-ერთი დიდი საჭმელები იყო ძირითადად რა. ანუ რაც ჩვენ გვინდოდა ვთქვათ, რომ გაეკეთებინათ, ის არ კეთდებოდა რა, ხშირად. უფრო იშვიათად კეთდებოდა, ვიდრე ხშირად რა. ანუ მათთვის, რაც იყო საჭირო და რასაც ჩათვლიდნენ საჭიროდ, იმას აკეთებდნენ ყოველთვის. საკვების გარეშე ერთ საღამოს დატოვეს ნანაც. შიერ ბავშვს საჭმელი არ მისცეს. მიიყვანეს მაგიდასთან, ხელები შეუკრეს წინ, ცხელი საჭმელი დაუდეს და აყურებინეს. ხელი უკან შემიკოჭეს და ისე დამაჯინეს და სკოჩი ამიკრეს პირზე. რა წინ საკვები? ხო. და კიდე კაი საკვები არ ყვარდა. ზოია ქურციკიძე 9 წელი პანსიონში აღმზრდელად მუშაობდა. ის დუმილს ტელეკამერასთან პირველად არღოს. ქალი გვარწმუნებს, რომ 4 სახეობის საკვებს საკუთარი ხელებით უმზადებდა ბავშვებს. მათ შორის იყო ხორციანი კერძები, გუფთა და კატლეტი. მეორე, მესამე, მეოთხე ხოდათ საჭმელი. პირველი დილას ჩაი, კარაქი, ქაში. დილას რო წევდოდეს სკოლაში ბავშვები. ნევიდოდეს მაში. კვირაში 3 დღე ხორცი ქონდათ, კატლეტი, გუფთა, სოუზი. მე ვაკეთებდი საჭმელს იქ, აქედან ერთი ძროხა რომ დაიკლებოდა კორმეურნეობაში, მეურნეობა ქონდა ჩვენ აქ. საკუთრებაა, ის იქ მეურნეობა დიდი ძროხები იზდებოდა. ერთი ძროხა ზო დაკლა და მეუფეს მიდორი, ერთი ძროხა ჯავახეთში მოდიოდა, მე ვამუშავდი ჩემი ამარჯენი ხელით. პანსიონის უკვე ყოფილი თანამშრომელი ახლა ზესტაფონში ცხოვრობს. ისე მჭიდრო კავშირები აქვს მეუფე სპირიდონთან. ერთი მამა ღმერთია, მეორე მეუფე სპირიდონი არის. გვარწმუნებს, რომ ხატზე და ბიბლიაზე დაიფიცებს და თავს დადებს, რომ პანსიონის ყოფილი ხელმძღვანელი უდანაშაულოა. ყველაფერს ყოფილი აღმზრდელი ახლა სახალხო დამცველს აბრალებს. მაგე ვინმე რაღაცა დაარიგა ბავშვებს და თქვენს მე ელაპარაკე. ყველა ქალბატონო, ყველა თქვენს ამბავს სახალხო დამცველიც იტყვება? იტყვება. იტყვება. იმას უნდა რომ გამეიყვანოს იქიდან ბავშვები, ეს საცოდავად გაზრდილი ბავშვები, რომ მეუფემ გაზარდა. პამპერსიდან გაზარდა ბავშვები. იმათ პამპერსი მე ოჯახში არ მქონებია, ესე გამზარდა ბავშვები და ბავშვებს იქ პამპერსი არ აკლდათ. თუ გინდა წამიყვანეთ, ახლა მე ეკლესიური ვარ, წამიყვანეთ ეკლესიაში, დავადებ ხელს იმ ბიბლიას და ვიტყვი სიმართლეს. დავქნა რაც დადებითია, კა მეუფეს ვერ დოუკარქავ იმას. ზოია ქურციკიძე საპატრიარქოს პანსიონში შვილთან მაკა ქურციკიძესთან ერთად მუშაობდა. ის ერთ-ერთია იმ აღმზრდელებს შორის, ვინც დაწესებულების მიღმა დარჩა. ქალი სამსახურიდან ბავშვების მიმართ განხორციელებული არაადამიანური მოპყრობის გამო გაუშვეს. სწორედ ის აიძულებდა ბავშვებს ედარაჯა დღამე, რომ საბანი იატაკზე არ დავარდნილიყო. სამსახურიდან წამოსვლის შემდეგ მაკა ქურციკიძე ემიგრაციაში წავიდა. რობიცაც სიმართლე არის, საბერძნეთში წასული. დედა ამბობს, რომ მის შვილს დაბალი ხელფასი ჰქონდა და მუშაობა არ უღირდა. ზეწოლის შესახებ ფაქტებს კი კატეგორიულად უარყოფს. თუ ხარ ჯავახეთში, ნამყოფი სად ქონდა ფიცრები იქა? საწოლს აღებინებს, საწოლიდან აღებინებს ნელებს და აწვენდნენ ტყუილ. მე ვიტყვი, რა ლაპარაკობენ ბავშვები მაშინ? აი ბავშვები ყავთ მოსყიდული.
ვინ რა სახის მორალური ტერორი და დაზიანება მიაყენა არასრულწლოვანი ბავშვების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, ეს საბოლოოდ გამოძიებამ უნდა თქვას. მაგრამ პროკურატურას ჯერ არ გააჩნია ნება, გამოიძიოს და დაუპირისპირდეს შავანაფორაში ჩადენილ დანაშაულს.